Ivana Javakhishvili, Tbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტში, გერმანიაში, პაიერის ადმინისტრაციულ მეცნიერებათა უნივერსიტეტთან თანამშრომლობის საფუძველზე ხორციელდება ინტერდისციპლინური სამაგისტრო პროგრამა საჯარო მართველობა. შპაიერის ადმინისტრაციულ მეცნიერებათა უნივერსიტეტს გააჩნია დიდი საერთაშორისო კონტაქტები და დიდი გამოცდილება საჯარო მოხელების მომზადებასა და გადამზადებაში. სამაგისტრო პროგრამაც საჯარო მართველობა ემსახურება საჯარო მოხელების მომზადებას, რომლებიც პასუხისმგებლობით მოეკიდებიან საკუთარ მოვალეობებს და საჯარო ადმინისტრირების მოთხოვნებს. სწავლა ორწლიანია და მიმდინარეობს ინგლისურ ენაზე. ლექციებს უძღვებიან ქართველი და გერმანელი პროფესორები და პროგრამით გათვალისწინებული არის პრაქტიკა საჯარო დაწესებულებაში, როგორც საქართველოში, ასევე გერმანიაში. სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებულები უნივერსიტეტში მიღებული ცოდნის საფუძველზე შეძლებენ ადმინისტრაციული მართვის სფეროში პრობლემების განსაზღვრას და მათ გადაჭრას. მათ შეეძლებათ ასევე საჯარო საქმიანობასთან დაკავშირებული ღონისძიებების დაგეგმა, განხორციელება, მათი მონიტორინგი. გარდა ამისა, ექნებათ საშუალება ადმინისტრაციულ მეცნიერებათა დარგში ჩაატაროს სხვადასხვა სამეცნიერო კვლევები და სურვილის შესაბამისად, თუ კი მათ ექნება სწავლის დასრულების შემდგომ სურვილი, შეძლებენ დოქტორის ხარისხის მოპოვებასაც. With students who work alongside the project, and it's about public administration as such. It includes law, economic, politics, and it's mainly being taught by German and Georgian professors.